მწვანე პასპორტები. საქართველოში, რომელიც 1 დეკემბრიდან შევიდა ძალაში, მედიკოსთა დიდი ნაწილი აკრიტიკებდა მისი მუშაობის პრინციპს, რომლის თანახმადაც თუ კი ადამიანმა ერთხელ გადაიტანა კორონავირუსი, ქართულ დოკუმენტში მუდმივი მწვანე სტატუსი ემიჭება, თუმცა რამდენიმე დღის წინ მოვისმინეთ ჯანდაცვის მინისტრის განცხადება, ეკატერინე ტიკარაძე ამბობს, რომ ეს საკითხი უნდა გადაიხედოს და შესაძლოა გამკაცრდეს კიდეც. იაგო ხვიჩია არის ჩვენი სტუმარი, გირჩის ლიდერი, მოგესალმებით. ძალიან მადლობა, რომ ხართ ჩვენთან. ერთად მაინტერესებს თქვენი პოზიცია COVID სტატუსთან დაკავშირებით და ორ პასპორტთან დაკავშირებით, რომელმაც უკვე შექმნა გარკვეული პრობლემები, მაგალითად უცხო ქვეყნის მოქალაქეები ჩამოდიან საქართველოში და ანუ გარკვეული პრობლემები არის და შეიმჩნევა. თქვენი პოზიცია როგორია COVID სტატუსთან და COVID პასპორტთან დაკავშირებით? ჩემი აზრით, საზოგადოების დაყოფა აცრელებად და აუცრელებად და ერთ-ერთი მათგანისთვის რაღაცა უფლებების ჩამორთმევა და შედარებით უუფლებო ადამიანებად გამოყვანა, მე ძალიან მაგონებს რასიცით რო სიტყვაზე ჩვენი საზოგადოება რო დაყონ რაღაცა ნიშნით, რომ აი ვიღაც ადამიანებს, რომლებიც არ არიან დამნაშავეები, არაფერი არ ჩავდენიათ, რაღაც სტატუსი მიანიჭოს მთავრობამ თავისი გემოვნებით ფიზიკურად, რომელიც რეალურად არ არის ლოგიკურ საფუძველს არ ემყარება და ამ სტატუსიანებს მიცეს რაღაც პრივილეგია უსტატუსოებთან შედარებით. და სტატუსიანები ამას ეგუებოდნენ მშვიდად. მე მაქვს მაგალითად, მექნება მწვანე ბარათი ორჯერ ვარ აცრილი. მაგრამ ჩემთვის ძალიან შეურაცხყოფელია ზოგადად ის დამოკიდებულება, რომელსაც საქართველოს მთავრობა ჩვენი თანამოქალაქეების მიმართ არცელებს, იმ ხალხის მიმართ, რომელსაც ჩემგან განსხვავებული შეხედულება აქვს ზოგადად ვაქცინაციის პროცესთან დაკავშირებით, მწვანე ბარათთან დაკავშირებით და მართ ართმევს უფლებას, რაღაცა უფლებას. კაფეში შემოსვლის. ახლა ნახეთ, ჩვენ მოვისმინეთ სტატისტიკა, ვთქვათ, ყოველდღიურად როგორია, ხო, უმძიმესია. გასულ წელს, როცა თქვენ ამას ამბობდით, გასულ წელს, როცა მედია ამას ამბობდა, რომ დარჩით სახლში, რატო არ გაწერიათ დარჩით სახლში? რატო არ წერიათ თქვენს ტელევიზიას დარჩით? დარჩის სახლში. სხვა ტელევიზიას რატო არ წერია? იმიტომ რომ მიხვდით, რომ სისულელეა, გესმით? აი ზუსტად ასევე დრო გჭირდებათ, რომ მიხვდეთ ეს სისულელეა. და არც COVID პასპორტი არ იმუშავებს არავისზე, შინაარსობრივად. უბრალოდ მოხდება ის, რომ ჩვენ დისკრიმინაცია, შეურაცხყოფა მივაყენეთ ჩვენს თანამოქალაქეებს და თვალებში ვერ უნდა ვუყურებდეთ სინამდვილეში ის ხალხი, რომელიც ამას მხარს უჭერს ადამიანის დისკრიმინაციას იმის გამო, რომ მას უბრალოდ არ ჯერა რაღაცა, არ მიაჩნია, რომ ასე უნდა იცხოვროს და ჩვენ რაღაცნაირად თითქოს დანარჩენი ადამიანები მესმის. მესმის, რასაც ამბობთ, რომ არ უნდა დაიყოს ადამიანების ჯგუფები, აი ასე ვაქცინირებულები და ვთქვათ ანტივაქსერები. მაგრამ თქვენ რაში ხედავთ მაშინ გამოსავალს, რომ აი ეს კატასტროფული გამოსავალი იყო? ჩვენ იცით რა არის, ჩვენ ეხლა მედია ვართ, მედიაზე არ არის, რა თქმა უნდა, რასაც გვეტყვიან მედიკოსები და ვენდობით ხომ ამ ადამიანებს და იმ შემთხვევაში გვეუბნებოდნენ, რომ უნდა დავრჩენილიყავით სახლში და დავრჩით სახლში და ვთქვათ რამდენი აცრა იყო, მაგალითად ჯონსონ ენდ ჯონსონის რამდენი აცრა იყო საკმარისი თავიდან მედიკოსების აზრით? ერთი აცრა ხო საკმარისი იყო? ხო თქვენს რომ მეორე ხო გამოშა, რომ გვერდით ეფექტებიც ჰქონდა? ხო, მაგრამ მაგრამ რას ნიშნავს? ანუ ვიღაც ადამიანი რო სკეპტიკური იყოს ამ ყველაფრის, ამას რო უყურებს, ხან ერთს რო ეუბნებიან, ხან მეორეს. ზოგადად მარტო საქართველოსი არა, კაცო. გერმანიაში 30% არ არის აცრილი. 70% აცრილი. მაგრამ ეს COVID-19 ხომ ახალია, ეს პანდემია. რას ნიშნავს ახალი? ახალი ორი წელია უკვე პანდემიას დაწყება. ასაგებია, მაგრამ არის ამ პროცესში. არა, მეც იგივენაირად თქვენ რა გონიათ ახლა თქვენ საწინააღმდეგოთ ვართ, იგივენაირი კი კითხვები მაქვს, რა თქმა უნდა, მეც ხელისუფლებას და სახელმწიფოს სამართლის ადამიანებს ასე დაყოფა. მე პირადად უცხადებ სოლიდარობას იმ ადამიანებს, რომელსაც ჩაგრავენ, ფიზიკურად ჩაგრავენ. ახლა საუბრობთ ამ წუთას არის მაგალითად გამოსვლები იმ ჯგუფების, რომლებიცაც ნუ საწინააღმდეგოა. ის ადამიანები სოლიდარობას იმსახურებენ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. ახლა მე ჩემი წმე ორჯერ ვარ აცრილი საჯაროდ. თქვენ იცით ამის შესახებ და შესაბამისად ჩემი პოზიცია გამოვხატე საკუთარი სხეულით, ფიზიკურად ყველა მიცის რაც გავაკეთე. მაგრამ ამის მიუხედავად ის ადამიანები, რომლებიც იძულებით ვაქცინაციას, იძულებით მწვანე პასპორტების შემოღებას ეწინააღმდეგებიან, არიან მართლები და მე სოლიდარული ვარ მათ მიმართ. მე იგივესი კი არ მჯერა. ანუ შეიძლება სხვადასხვა რაც უყურებ სამყაროს. ბევრი მიზეზი შეიძლება ქონდეს ადამიანს იმის
იმისთვის რომ სკეპტიკური იყოს. მეც რაღაცების მიმართ სკეპტიკური ვარ, რაღაცების მჯერა მთელ ამ პროცესში, მაგრამ წარმოიდგინეთ, როცა სულ გატყუებენ. საერთოდ ყველგან რო ტყუილია. როდესაც გეუბნებიან რომ 1-10 საკმარისი მერე ბუსტერი, მერე რაღაცა აღმოჩნდება რომ თვითონაც არაფერი არ იციან სინამდვილეში ამ თემასთან დაკავშირებით. და შე რაღაცას გავალდებულებენ. მაშინ აი რა როგორ აი თქვენ რა იცით? თქვა რა? მე იცი რაც თანამედროვე მედიცინა იცის ამწუთას. ზოგადად იცის ამწუთას რომ სამყაროში არსებობს პანდემია. ვიცით ასევე ის რომ აცრა არ არის 100%-იანი გარანტია იმისი რომ არ დაგემართება. არც იმის 100%-იანი გარანტია რა რო არ გარდაიცვლები, მაგრამ არც ამცირებს გარდაცვალების შანსებს, არა გადადების, არამედ ნუ დღევანდელი კვლევებით რაც მივდივართ, ამცირებს გარდაცვალების შანსებს, მაგრამ ეს უკვე ბევრს ნიშნავს, ბატონო. მესმის კაცო, ბევრი რამე ამცირებს გარდაცვალების შანსებს. ზოგადად, ჯანსაღი ცხოვრების წესი ამცირებს, მილიონ რამე ამცირებს, მაგრამ ჩვენ ხო ამას იძულებით არ ვთავაზობთ ადამიანებს? მე იძულების წინააღმდეგი ვარ. აცრის წინააღმდეგ კი არა ვარ, იძულების წინააღმდეგი ვარ და წარმოიდგინეთ ის ადამიანები, რომელსაც ეს მართლა აწუხებთ. რაღაცა ჯერ ამ ხალხს, ხო? შეიძლება მე და თქვენ სხვადასხვა რამის გჯერა. მაგრამ თქვენ ხო გჯერათ, რომ მაგალითად ეს არის რაღაცა შუშა, ხო? თქვენ თუ ამას დაეჯახებით თავს იტკენს. იტკენთ, ვიღაც ადამიანს ჯერა რომ რაღაცა თუ გაუკეთებს. დაეჯახება არ იტკენს. არა, ნახეთ, ვიღაც ადამიანს ჯერა რომ თუ რაღაც ნემს გაიკეთებს, ან რაღაცას აიღებს, მას ცუდი რამე დაემართება. ამ წმენით მოძრაობს. თქვენ ამ დროსო გავალებდნენ, რომ გადით გაამტრიეთ შუბლით ეს панжара თქვენ იცით რომ панжараა ესე გონიათ ყოველ შემთხვევაში წარმოიდგინეთ ამ ადამიანებს თუ არ დაარწმუნებთ წარმოი 30% აიცრა თავიდან გერმანიაში თქვენ ხედავთ მეორე 30-40 ცოტა ხნის მერე ბატონო საინფორმაციო კამპანიაში დახეთ პრობლემას არა პირიქით მე ვხედავ იძულებაში არა იძულებაში მაგრამ შესაბამისად არ მიეწოდათ ამ ადამიანებს სრულად ინფორმაცია გერმანიაში ხომ მიეწოდათ არსებობს საზოგადოების სკეპტიკური ნაწილი ამის მიმართ 30% არის გერმანიაში. ხო, საქართველოში ხო შეიძლება იყოს ეს 30%. რაც არ უნდა მეტი ინფორმაცია მიაწოდოთ, მისი აზრი არის ასეთი და დამთავრდა. და ამ აზრის ნაწილი ამ 30%-ის რაღაც ნაწილი სულიერ ლეგიტიმური იქნება. მე და თქვენ რო ვილაპარაკოთ, ბევრი ადამიანს რო დაელაპარაკო, რატო იკავებს ის თავს? შეიძლება ეს იყოს თავისი ჯანმრთელობის პრობლემა, თავისი რაღაცა წმენა, მისი დაკვირვება, რომელიც მილიონის სხვადასხვა მიზეზით შეიძლება იყოს ლეგიტიმური. ჩვენ ამ ადამიანებს არ ვთვლით ადამიანებად, რაღაცა მიგვაჩინა, რომ ესენი არიან უცოდინრები, არასაქმეში არ ყოფი ხალხი, ამიტომ ესენი ჩვეულებრივად როგორც ახლა რა ვიცი, ცუდი შედარება შეიძლება უტრირებული რა თქმა უნდა, მაგრამ სიტუაციური შედარება, შინაარსობრივი შედარება თავი დავანებოთ. სიტუაციურად რომ შევადაროთ, რომ ანუ რაღაცა ადამიანები, რომელსაც ხელზე რაღაცა აქვს გაკრული, იმიტომ რომ მათ რაღაცა უფლებები ეზღუდებათ, დანარჩენი საზოგადოება მას უნდა ვიტანდეთ თურმე. რომ ვიღაც ჩვენს თანამოქალაქეს, მე რო კაფეში შევდივარ, ვიღაც ჩემს თანამოქალაქეს რო იქ არ უშვებენ. მე იმ კაფეში არ შევა. და თან ჩემი აზრით, ჩემნაირი მორალის ადამიანები, ამაზე პროტესტ უნდა გამოხატავდნენ კაფის მესაკუთრესთანაც, დაცვასთანაც, თავრობის წინაც და ნებისმიერ სხვადასხვა ადგილას, იმიტომ რომ ჩვენ დღევანდელ აქციას მე დღევანდელ აქციაში სოლიდარული ხართ. დღევანდელ აქციაში ბევრი რამაც ისეთი მოთხოვნა შეიძლება იყოს, რომელსაც მე არ ვეთანხმები. და ზოგადად მე არ მგონია რომ აქციაზე ფიზიკურად ყოფნა არის საჭირო, მაგრამ რასაც ვამბობ თქვენი რაღაცა იძულებას ადამიანები, რომლებიც აპროტესტებენ იძულებას, რასაკვირველია ყოველთვის ყოფილიყარ სოლიდარული. და ახლაც ის ხალხი არის მართალი და მე ვარ ამ ადამიანების მიმართ სოლიდარული. ნებისმიერი სხვა, რომელიც ითხოვს იძულებით აცრას, იძულებით მწვანე პასპორტებით და რაღაცებით ადამიანების დაყოფას, ჩემი აზრით უშვებს შეცდომას. თუ უფრო უარეს შეფასებისგან თავ შევიკავებ ამ წუთას. ეს არის ჩვეულებრივი, წარმოიდგინეთ, კორონაზე უფრო მეტი ამ საზოგადოებას დააკლო, ზოგადად 100 საზოგადოების დახლეჭა. ჩვენმა დაყოფამ, ჩვენს თავებში არსებულმა დაყოფამ, რომელიც თავრობამ და ექიმებმა, ნაწილმა მათმა ცხადია. რაღაცნაირად აი თავს მოგვახვიეს და ამითი საზოგადოება დავყავით უფრო მნიშვნელოვან და ნაკლებად მნიშვნელოვან ადამიანებს. აი ახლა ჩვენ რამდენიმე თვის წინ ზუსტად აღარ მახსოვს დრო და რიცხვი, ირაკლი ღარიბაშვილის განცხადება მოვისმინეთ, რომ თქვა მან და განაცხადა, მე მგონი წინა საარჩევნოთ იყო ეს. განაცხადა რომ არავითარ შემთხვევაში ჩვენს ქვეყანაში ვაქცინაცია არ იქნება სავალდებულო, მაგრამ მოვისმინეთ ჯანდაცვის მინისტრის განცხადება, რომელმაც არ გამორიცხა რომ დადგეს დღის წესრიგში და მივიდეთ იქამდე რომ სავალდებულო გახდეს ვაქცინაცია. ანუ თავისთავად მინდა გკითხოთ აი ამ თქვათ ჯანდაცვის მინისტრის და პრემიერის ორი განსხვავებული განცხადება და ასევე იყო საუბარი ორას ლარიან დანამაძე, რომელიც ნახეთ რომ პენსიონერების დანამაც გულისხმობ, გაიზარდა სხვათა შორის ვაქცინაციის მოთხოვნა, ასე ვთქვათ. და ტიკარაძემ განაცხადა რომ ეს უფრო ადრე უნდა გაკეთებულიყო. და იყო შეცდომა დაშვებული რომ ადრე არ მიიღეს ეს გადაწყვეტილება და ეს გადაწყვეტილება ალბათ მეც და თქვენც კარგად ვიცით ვის უნდა მიეღო, ირაკლი ღარიბაშვილს, ხო?
ჩემი აზრით ძალიან დიდი შეცდომა იქნება სავალდებულო ვაქცინაცია. ისე როგორ ძალიან დიდი შეცდომა არის მწვანე ბარათების არსებობა. ჩვენ გვაქვს შემთხვევები, თუ არ ცდები დააკავეს კიდეც ვიღაც ადამიანები, რომელიც აყალდებდნენ მწვანე ბარათებს. კი. ხო, ანუ წარმოიდგინეთ, რა წავა ხალისეთ, ვიღაც ადამიანები გავხადეთ კრიმინალები. ისე რომ არა ცარიელ ადგილას არაფერი არ ხდებოდა, ისე ვიღაც ადამიანები ციხეში ჩავსვით. და მართლა რო ჯერა ადამიანს ერთ წამით რო წარმოიდგინოთ, რომ მისთვისაც რა არ შეიძლება, რამე მოტივებით. მას აზრს ვერ უცვლის ის რისკები, რომლებიც სასიკვდილო რისკია პირობითა ჩვენ გვესმის, ხო? 200 ლარიანი დანამატი. ანუ წარმოიდგინეთ, ადამიანმა იცის, რომ რაღაცას რო შეიყვანს, ის გახდება ცუდი ადამიანი, მისი აზრით. ან მოკვდება, ან ჯოჯოხეთში მოკვდება, მილიონ სხვადასხვა მიზეზი ქონდეს. ამ ადამიანს რო სავალდებულო 1000-ს უწესებ. თავისი შინაარსით ხო ეს ბოროტება ამ ადამიანზე რამხელა სტრესს ახდენ. თან რის გამო? შენ თუ გეშინია, რომ შენ არ გადმოგედოს და ჯერა რო 1000 დაიცავს იმასაც და შენ აიცერი კაცო. შენ ვიგიშლის 1000-ს. იმას რას ერჩი? იმასა დაარწმუნე, თუ დაარწმუნება შეიძლება. ვილაპარაკოთ, ექიმები მოვიწვიოთ. ბევრი სხვადასხვა კრიტიკულად შევხედოთ. თავარი თემა რაც არის ჩემი აზრით, თუ გვინდა რომ მართლა დაგვიჯეროს ადამიანებმა. აი რაც თავიდან მართალი ეგონათ და ტყუილი აღმოჩნდა. ვაქცინების ეფექტურობიდან დაწყებული, მათი ინტენსივობის საჭიროებიდან გამომდინარე, მოდი ყველაფერი ჯერ ვაღიაროთ, რომ ეს შეცდომა იყო, ეს შეცდომა იყო. გამოვიყენოთ ის არგუმენტი. ამაღიარებაში ადამიანები იღუპებიან. ადამიანები, მაიც ადამიანები დარჩი სახლში აღგეთ, რატო გითხარით? რომ რამდენი ხანი ვიყვირეთ დარჩი სახლშიო, ქვეყანა გავაკეთეთ. არ გამართლა, კი ბატონო, მაშინ აი ამანაც რო გამართლოს. რას ხედავთ თქვენ კარგზას იმისთვის, რომ შევაჩეროთ რაღაცნაირად ეს საშინელი სტატისტიკა? ჩემთვის შემაშფოთებელია 12000-ზე მეტი ადამიანი. არ არის თქვენთვის შემაშფოთებელი. კი ბატონო, არ ვიწონებთ ამას. ეს ხო არც თქვენი ბრალი არ არის. არა, რა თქმა უნდა, მაგრამ არ მოგწონს ჩვენ ეს გადადგმული ნაბიჯები, მაგრამ რას ხედავთ? გამოსავალსაც ხედავთ? გამოსავალი თქვენ ფიქრობთ, რომ იძულებაშია, როდესაც კრიზისები არსებობს? არა, მე ვფიქრობ, მე თქვენ გეკითხეთ. ხო, ნახეთ აი თუ თქვენ მაქეთ მეკითხებით, ნახეთ, მე არ მგონია, რომ ძალადობაში არის გამოსავალი და მე არ მგონია, რომ იძულება არის გამოსავალი კრიზისებიდან პირიქით. კრიზისების დროს თუ ადამიანზე ვძალადობთ, ამ ადამიანს კიდე უფრო მეტად თუ გუნავთ. კიდე მეტად, ანუ ჩვენ თავს ვახვევთ კრიზისიდან გამოსვლის გზას, რომელიც ბევრ შემთხვევაში არ აღმოჩნდა მართალი. არ აღმოჩნდა ბევრ შემთხვევაში სტატისტიკები მართალი. მაგალითად, ნახეთ ლიტვის სტატისტიკა, როცა მათ გადაამოწმეს რაღაცნაირად გარდაცვლილი სტატისტიკა და რამდენი იყო აქედან კოვიდით გარდაცვლილი და რამდენს ჭირდა თან კოვიდი. მათ შორის 10 დენა იყო. მე კი არ გეუბნებით, რომ კოვიდი საშიში ვირუსი არ არის. შეიძლება ის 10-ჯერ და მეტჯერ საშიშია, ვიდრე ჩვეულებრივი ვირუსი, მაგრამ როდის იყო ადამიანები ძალადობაში? უფრო მეტ საშიშროებას ხედავთ თქვენ? იძულებაში უფრო მეტ საშიშროებას? არა, იძულებას ჯერ ერთი აზრი არ გააჩნია, ზოგადად შინაარსი არ გააჩნია. ყველა ჩვენი წინარე ისტორია გვაჩვენებს, რომ იძულებას არ გააჩნია შინაარსი, მიუხედავად იმისა, რომ სუ იძულებები იძულებებზე იყო. სუ იზრდება ეს სტატისტიკა. ანუ როდის უნდა მიხვდეთ, რომ ეს არ არის სწორი მიმართულება? რო ადამიანებს მივცეთ საშუალება თვითონ გაუმკლავდნენ ავადმყოფობას. სიმსივნით ხო ბევრი ადამიანი ყდება, კაცო. ზოგადად და სხვადასხვა დაავადებებით. მაგრამ ადამიანები ხო თავისი თავზე იღებენ პასუხისმგებლობას და ისე მკურნალობენ, როგორც თვითონ მიაჩნიათ სწორად, როგორც შეუძლიათ, როგორც ენდობიან თავიანთ ექიმებს და ასე შემდეგ. უამრავი შეცდომა ხდება ამის შედეგად. უამრავი ადამიანი იღუპება, მაგრამ ხო არ ძალადობთ იმის გამო, რომ შენ შეცდომა არ დაუშვა? მოდი მე წინასწარ შენზე იძულებას განვახორციელებ, რომ შენ მომავალში არ დაუშვა შეცდომა. ადამიანის პასუხისმგებლობაა საკუთარი სიცოცხლე, საკუთარი სხეული, საკუთარი ჯანმრთელობა. ხო არა, აბნევს კიდევ მაგალითად პრემიერის და ცალკე ჯანდაცვის მინისტრის განცხადებები, რომელიც აი რაღაცნაირად მუდმივად ვისმენთ, რომ შიდა დაპირისპირება შეიძლება ვივარაუდოთ, რომ არის ტიკარაძესა და ღარიბაშვილს. ჩემი აზრით ჩვენი ურთიერთსაწინააღმდეგო განცხადებებს აკეთებენ ეს ადამიანები, რომლებიც ალბათ მოქალაქეებისთვის დამაბნეველიც კი იქნება. ჩემი აზრით ჩვენი ხელისუფლება არის ჩვეულებრივი პოპულისტი ხელისუფლება, რომელსაც არასოდეს არ ქონია განსაზღვრული პოლიტიკა, რომელიც საღაზრზე და რაციოზე იქნებოდა დაფუძნებული კოვიდ პანდემიასთან ბრძოლის. ამიტომ ერთადერთი გზა, რაც მათ მოიფიქრეს, როგორც აი სხვა შემთხვევაში რასაც ფიქრობენ, არის სიტყვა ავკრძალოთ. აი ვირუსის აკრძალვა მოინდომეს და არ აიკრძალა ეს ვირუსი. ესმით, ანუ აკრძალვით, რასაც მანამდე მაგალითად რასაც კრძალავენ და გამოზდით, ვირუსის აკრძალვა არ გამოვიდა. შესაბამისად გამოვიდა, რომ ადამიანის თავისუფლება შეზღუდეს ვირუსის აკრძალვის ნაცვლად. ამ რეალობაში ვცხოვრობთ, ვირუსის სტატისტიკა იზრდება, შემაშფოთებლად იზრდება, მაგრამ მე მგონია, რომ მათი არასწორი პოლიტიკა, აკრძალვის პოლიტიკა აკეთებს ამას. და ჩვენ გონია, რომ კიდე მეტად უნდა აკრძალოთ, მეტი რა უნდა მოხდეს, რომ თავი დავანებოთ ამ აკრძალვებს. რამდენი ადამიანი უნდა გარდაიცვალოს, რომ მიუხვდეთ, რომ აკრძალვები არ მუშაობს? 5 და ინფიცირებული შემთხვევა იყო 5000 ახლა. აკრძალვები სულ იყო რაღაცნაირი. ჩვენ ვითხოვთ არა იმას, რომ მოდი დავანებოთ კაცო ამ აკრძალვებს, თავი მოდი სხვანაირად ვიფიქროთ ამაზე. ხო არ დამთავრდა ეს? და კიდე ახლა შემოდის ადამიანის აი მორალურად ყველაზე დამამცირებელი მოპყრობა, რომ შენ რაღაცის გამო სადღაც არ გიშვებენ.
ხო, აი მაგალითად ეხლა მუნიციპალურ ტრანსპორტზეც იყო საუბარი, მაგრამ აი ვთქვა მოვისმინეთ თენგის ცერცოძის განცხადება, რომ ის ეწინა აღმდეგება, რომ ვთქვა მუნიციპალურ ტრანსპორტში COVID პასპორტი. იმიტომ რომ მიხვდა საზოგადოების განცხადებას, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი აგინებს, დარწმუნებულია, პირადად წერენ და აგინებენ. ქუჩაში გამოსვლა უჭირს, ამ ხალხს დარწმუნებულია. განაცხადა, რომ ძალიან დიდ უკმაყოფილებას გამოიწვევდა ეს მოქალაქეებში, როდესაც ვთქვა COVID. ხო, აი ხო სისულელია, წარმოიდგინეთ, COVID პასპორტს არ თხოვ იმაში, რა ქვია, სადღაც ავტოტრანსპორტი, სადაც უფრო მეტი სიმჭიდროვე არსებობს. კაფეები დაავალდებული ამაზე. ფიზიკურად რომ თავის კლიენტებს შეურაცხყოფელად მოექცენ, კლიენტები დაკარგონ. რამდენი ურთიერთობები გაფუჭდა და დაიღვა. მე არ დავდივარ იმ დაცულებაში. სადაც ეს ამას მომთხოვენ, წარმოგიდგენიათ? ანუ მე არ დავდივარ, სადაც ამას მომთხოვენ. მიუხედავად იმისა, რომ მაქვს ფიზიკურად, ანუ ვიცი რომ ორჯერ ვარ აცილებს. ხო, ესეთ შემთხვევაში მოუთხოვიათ თქვენთვის ამ 7 დღისგან 6 დღეს. მოუთხოვიათ და წარმოიდგინეთ თელმა გირჩმა უარი ვთქვით ზოგადად იმ დაწესებულებაზე, სადაც საკვებად დავდიოდით. ჩვენ ვინც ამაზე სოლიდარობას უცხადებთ ამ ადამიანებს, მოვუწოდებთ მართლა ადამიანებს, ვისაც ესე უყურებს ამ საქმეს, ეს არის სამარცხვინო ამბავი. შეიძლება ეს არ არის იმ ადამიანების ბრალი, რომელსაც ახლა რავი ჩვეულებრივი მოქალაქეების, რომელსაც გადაადგილება ყובה, რაღაცა ჭირდებათ, მაგრამ ზოგადად ამ ხალხმა უნდა იცოდეს, რომ სამარცხვინო პროცესში მონაწილეობს დამკვირვებლად. თვითონ არ არის შეიძლება ამ ბოლონდე ამ თემაში გასვლილი, მაგრამ კაფებარის მესაკუთრე, რომელიც იმით იძახის, რომ რა ვქნა, სხვა გზა არ მაქვს. რა მართლა ერთი დღე რომ ყველა კაფებარს ეთქვა რომ დავკეტავთ ჩვენს კლიენტებს, ამას არ ვაკადრებთ. ფიზიკურად არ ვაკადრებთ, რომ ვიღაც ადამიანი იმის გამო რომ ახლა ორჯერ არის აცრი და არ შემოუშვათ, მაშინ როცა გუშინ ვუშვებდით. და ანუ სარესტორნენ ბიზნესში მყოფი ადამიანების ეს რადიკალური ფორმა რაღაცა თქვენ არა, აბა რას ნიშნავს რაღაცის გაპროტესტება? აბა რას ნიშნავს რაღაცის გაპროტესტება? როდესაც ხელისუფლება ხო ფიქრობს რომ ყველაფერი გაუვა და ხო ცნობილში ასე ხდება. ამ ყველაფერს, ამ შეზღუდვებს, ამ აკრძალვებს მთელი მედია სივრცე, მთელი ოპოზიცია ხომ ხარს უჭერდა. ხო არ იმუშავა ამან? ხო არავინ არ აღიარებს და ახლა იმ ხალხს, რომელიც ძალადობას, მარცხ ძალადობას აპროტესტებს, ну разве даже вакритикებთ ვეძახით მათ ანტივაქსერებს? საერთოდ არ არის სწორი ის, მათი ნაწილი საერთოდ არ არის ანტივაქსერი. მე ხო არა ვარ ანტივაქსერი, ორჯერ ვარ აცრილი, როგორც გითხარით. კარგით, ბატონო იაგო. მაგრამ ჩვეულებრივად ადამიანები ხედავენ დისკრიმინაციას და არსებობს ადამიანში მორალი იღვიძებს და ხვდება რომ ეს არ შეიძლება მოყვას სადმე ესე მოქცევა. კი ბატონო. მიხელ სააკაშვილთან მინდა სააკაშვილთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, რამდენიმე დღის წინ თქვენ გააკეთეთ ესეთი განცხადება ციხეში ქართულ ოცნებასთან შეთანხმებით ზის სააკაშვილი და ცოტა ხანში გამოუშვებენო. რას ნიშნავს თქვენი ეს განცხადება? უფრო ცლად რომ გაგვიშალოთ. კი ბატონო. ანუ წარმოიდგინეთ, ну, ჩემი ხედვა ამ საკითხთან დაკავშირებით მოსაზრება ცხადია, არა 100% ფაქტები დადასტურებული, მე ამას ვეძახი ჩემი შეთქმულების თეორიას. ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება შეთანხმებულად მოქმედებს. ხო, შეთანხმებულად მოქმედებენ. და მე ამისი ლოგიკური არგუმენტები მაქვს. წარმოიდგინეთ, რომ როდესაც ქართულ ოცნებას გაუჭირდებოდა, ამ დროს მიხეილ სააკაშვილი ყოველთვის გვემუქრებოდა, რომ ჩამოვალ. ეს ყოველთვის ახდენდა ქართული ოცნების მობილიზებას, ამორჩილების მობილიზებას და არჩევნების მოგებას. ქართული ოცნების ხრიდან. ამარჩევნების წინ ჩვენ ვიცოდით კვლევები, სადაც 27%-ამდე ქონდა ქართულ ოცნებას. კი ბატონო. 22-23% ნაციონალურ მოძრაობას და დანარჩენი სხვა პარტიებში ნაწილდებოდა. ეს იყო არჩევნების წინა სიტუაცია. ქართულ ოცნებას უნდა ეღო 53%. იმისთვის რომ ეს ვადამდელი არჩევნების საკითხი მოხსნილიყო. მოხსნილიყო, კი. ხო, ნაციონალურ მოძრაობას ჭირდებოდა რაღაცა ახალი, იმიტომ რომ ის ნელ-ნელა მისი რეიტინგი იწევდა და ის აღარ იყო ისეთი დომინანტი ოპოზიციური ძალა, სხვები რაღაცნაირად ეცილებოდნენ ამაში. ამ დროს ჩამოდის მიხეილ სააკაშვილი, რომელიც ჩამოდის და ბარდება ტყვეთ. ანუ ჩვენ არაფერი არ ვიცით ამის შესახებ. უცბად ქართული ოცნება გამოდის იძახის, მულოცავ ბიძინაობას, ბატონ ბიძინას, აგერ დავიჭირეთ 9 წელი კაცს რომ ვეძებდით. ქართული ოცნება აღძრავს საქმეს. ის საძრუს გადმოკეთებს. ერიული გადახვევა უკაცრავად, ისიც ნახეთ ბიძინაობა მიულოცა, თუმცა ბატონმა ბიძინამ ვერაფერი სფეროში ვერ მოუძებნა ბატონ ირაკლის ადგილი, ასე ვთქვათ, იმ ვიდეოთი გავცელებული, რომელიც ფორმულამ გავცელა და ნუ ხა ის მე მგონი ცოტა სხვა ვიდეო იყო, ცოტა სხვა კონტექსტში, ბოლომდე არ ვიცით კონტექსტი, ამიტომ მე არ ჩავერევი ბიძინა ივანიშვილის და ღარიბაშვილის ურთიერთობაში. მათ ჩემზე კარგად იციან თავიანთი ურთიერთობა. მაგრამ ძალიან მარტივად რო შევხედოთ ამ ამბავს. რა შევხედოთ ამ ამბავს? რა გვითხრეს? გამოძიებამ რა გვითხრა? მიხეილ სააკაშვილი აწყობდა გადატრიალებას. ხო ეს იყო? გადატრიალებას აწყობდა მარტო ტრაილერი ძღოლთან ერთად. მე ამის არ მჯერა. ანუ ფიზიკურად არ მჯერა მარტო ადამიანი, მაშინ უნდა თქვათ, რომ ფსიქიურად შეურაცხყოფილია. მარტო აპირებს გადატრიალების მოწყობას. თქვენთვის ეს დამაჯერებელი ვერსიაა? მე მოდის მიხეილ სააკაშვილის შიმშილობების ამბავი. სადაც ქართული ოცნება ამბობს, რომ ფეიკ მოშიმშილია, ასეთია, ისეთია.
მაგრამ 50 დღის ფათაშორის თქვენც ამბობდით რომ არ ვიცი ვერ დავწმუნდი შიმშილობს თუ არაო მიხელ სააკაშვილიო არა მე ვთქვი რომ დავწმუნდით ბოლოს მერე არა მე ზოგადად სკეპტიკური ადამიანი ვარ კითხვის ნიშნებს თან ჩემს დარწმუნებას ბევრი რაღაცა ჭირდება მაგრამ მე არ გამოურიცხავ იმას რომ ხელისუფლება რასაც ამბობს რომ მიხელ სააკაშვილი შიმშილობდა ეს მართალი იყოს შესაბამისად ეს ჩემი დასამტკიცებელი არ არის ისინი მათ ხელისუფლებამ დაუმტკიცა სააკაშვილს რომ ის შიმშილობდა გესმით სააკაშვილს ხელისუფლებას რო ასე არეაქტიურა ამასთან დაკავშირებით სკეფსის მიხელ სააკაშვილის შიმშილობასთან დაკავშირებით ქონდა საფუძველი ჩვენი კოლეგა ვნახეთ მოშიმშილე 15 დღის განმავლობაში ქალბატონ ელენე ხოშტარია კი ბატონო უბრალოდ მიხელ მე მაქვს უფლება სკეფტიკური ვიზუალურით განსაზღვრავთ თქვენ ამას ანუ სკეფსის აქვს შინაარსი უბრალოდ კი ბატონო ქართულმა ოცნებამ დაადასტურა მიხელ სააკაშვილის შიმშილობა თვითონ და შესაბამისად ახლა ამასთან დაკავშირებით მე რა კითხვები უნდა მქონდეს ქართული ოცნება ამას ამბობს რომ სააკაშვილის შიმშილობდა სამაში ამაში რომ მიხელ სააკაშვილი 50 დღემ შიმშილობდა შემდეგ აი უფრო ხო მე ამის შემდეგ არ ხდება არც ერთი სახელმწიფო გადამტრიალებლის გამოვლენა მთელ ამ პროცესის განმავლობაში და მთელი ეს საარჩევნო პროცესი მთავრდება იმით რომ ქართული ოცნება 53% იღებს მიხელ სააკაშვილი 33% იღებს ანუ ორივე გამარჯვებულია ამ რაღაცა შედეგის გამო ფიზიკურად და დანარჩენი პარტიები პოლიტიკურ რუკაზე არ არსებობენ. ორივეს აწყობდა ეს ოპერაცია. თავად ხო ეს არის რომ ორივეს აწყობდა რა შედეგიც დადგა. და რატო არ აქვს არსებობის უფლება ამ ვერსიას რომელიც ჩვენ რო გამომძიებლები ვიყოთ და სიტუაციაზე დანაშაულს ვიძიებდით ან რა ვიცი. საერთოდ ყველა ვერსიას აქვს არსებობის უფლება. არა, პირველი რა ვერსია იქნებოდა? ანუ მე რო ხო იურისტი ვარ. ანუ ჩემი ძველი პროფესია რო გავიხსენო ეს რო სისხლის სამართლის საქმეში დანაშაულის გასახსნელად ხდებოდეს, პირველი ვერსია ის იქნებოდა, რაც მე ვთქვი. შეიძლება ეს 100% დადასტურებული არ არის. ვიღაცამ დაიჯერებს ან არ დაიჯერებს, ჩვენ არავინ არ მოგცემს ამ კითხვას. ბატონო იაგო, აი შემდეგ ეს 50 დღიანი და დღემდე რო გრძელდება ეს კრიზისი, თქვენ შეგიძლიათ თქვათ, რომ არის ხელოვნურად შექმნილი, რომელიც აწყობდა ქართულ ოცნებას და აწყობდა ნაციონალურ მოძრაობას. ნუ ხელოვნურად რა ახლა მიხელ სააკაშვილო გაისტუმროს ამ ქვეყნიდან ქართულ ოცნებამ ეს კრიზისი მორჩება. რო არისტუმრებს, ესე იგი ხელოვნურად უკვე არის ისედაც. აქ არაფერი პრობლემა არ არის. კითხვა მდგომარეობს იმაში, ნაციონალური მოძრაობა ამ თემაში გარეულია თუ არ არის გარეული მიხელ სააკაშვილთან ეს შეთანხმებით ხდებოდა თუ არ ხდებოდა შეთანხმებით და მე ძალიან მარტივად მინდა გითხრათ, ანუ ეს ყველაფერი რა ჩვენ მოვისმინეთ და ვნახეთ. მიხელ სააკაშვილის აქ ჩამოსვლა გარდა ერთი შეთანხმებისა. შეთანხმება გასაგებია ძალიან მარტივი ამბავია თუ შეთანხმება არსებობს, ესე იგი შეთანხმების გამო ჩამოვიდა. მეორე ვერსია ხო ქვეყნის გადასატრიალებლად ჩამოვიდა. გადატრიალება უნდოდა, რასაც ქართული ოცნება იძახის. მარტო უნდოდა ერთი თანამოაზრე პარტიულ სტრუქტურაში ხო არ უნდა ყავდეს. ქართული ოცნებას უნდა უკეთოთ. ხო და წარმოიდგინეთ, მაგიტომ ამბობთ, რომ ქართული ოცნება ვინაიდან არასახელებს, ვისთან ერთად აპირებდა მიხელ სააკაშვილი გადატრიალებას, ხო მერტი ვერსია გადარჩა, შეთანხმება. სხვა რა ვერსია შეიძლება ყოფილიყო? მართლა გარდა იმისა, რომ სიკიურა მაშინ ბატონო იაგო ბოლოს კითხავთ, აი ამ მაგ სცენარის მიხედვით როგორ უნდა განვითარდეს მოვლენები? მაგს რა შეიძლება? თქვენი სცენარის მიხედვით. მე ზოგადად გონია, რომ ძალიან მორალური გადაწყვეტილება იქნებოდა ისედაც, რომ ყოფილი პრეზიდენტი არიჯდეს ციხეში და რაღაცნაირად ეს ადამიანი გაუშვა სამკურნალოდ საზღვარგარეთ. ამას ვიზახი პირველივე დღიდან. არ მომწონს ადამიანურად, მიუხედავად იმისა, რომ არ მგონია მიხელ სააკაშვილი უდანაშაულო ქართული ხალხის წინაშე, არ მომწონს ფიზიკურად პრეზიდენტის ციხეში ჯდომა. არ მომწონდა ის კადრები, რომელიც ციხის კადრები და რაღაცა იყო. ამიტომ გონია, რომ ამ ქვეყნისთვისაც ყველასთვის ჯობია, რომ ეს თემა მოგვარდეს იმით, რომ ეს კაცი გაუშვან საზღვარგარეთ სამკურნალოდ. ეს მგონია სწორი. როგორ გაგრძელდება, მე არ ვიცი. ანუ მე შეიძლება შინაგანი რწმენა მაქვს იმის, რომ ეს ყველაფერი შეთანხმებული იყო. მაგრამ სანაძლეობდებდით, ხო თუ გახსოვს ნაციონალური მოძრაობის წევრებთან, არავინ არ დამენიზლავა უბრალოდ, რომ არ ჩამოვა მიხელ სააკაშვილი მეთქი და რატომ შვებოდი ამას? განა მაშინ არ მქონდა ისე ჭირო შეთანხმებულები იყვნენ. უბრალოდ არ მეგონა თუ ასე ენდობოდნენ ერთმანეთს, რომ თუნდაც შეთანხმების გამო ქართულ ოცნებამ მილიონჯერ დადო პირობა პროპორციული არჩევნების, ის არ შეუსრულებია. 1000ჯერ გადაგვაგდო. შესაბამისად, რომ შეთანხმებული ყოფილიყო, ჩამოსვლა მაინც არ შეიძლებოდა ამათი მედად, ჩემი აზრით. ამიტომ მე არ ვიცი როგორ გაგრძელდება მოვლენები ამასთან დაკავშირებით, თუმცა გულშემატკივრობ იმას, რომ მიხელ სააკაშვილი იყოს თავისუფლებაზე. მადლობა. მადლობა თქვენ.